ოპოზიციის შეცვლილი რიტორიკა დონალდ ტრამპის მიმართ და ხელოვნურად შეერბილებული ტონი. ხელისუფლების ოპონენტებმა და არასამთავრობო სექტორმა პოზიციები მას შემდეგ შეიცვალეს, რაც ყოფილი პრეზიდენტის საარჩევნო რბოლაში დაწინაურდა. რადიკალები ჯო ბაიდენის პრეზიდენტობის პერიოდში ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ტრამპის საწინააღმდეგო განცხადებებს აკეთებდნენ და მას შეურაცხყოფას აყენებდნენ. ცხოვრებაში პირველად მიხარია ამერიკაში დემოკრატის პრეზიდენტობა. რატომ? იმიტომ რომ არასდროს არავის არ დაუშვია მისი გავლენის სფეროს, საქართველოს რუსეთისთვის გადაბარება იმდენად, რამდენადაც ტრამპს. იმიტომ რომ არასდროს ყოფილა ჩემი სამშობლო ისე რუსული, როგორც ტრამპის დროს. რამდენად მძიმეა პრეზიდენტს 12 დღეც რომ ვერ განდობენ ქვეყანას და იმპიჩმენტს მოგიწყობენ. რად უნდა გიღირდეს ასეთი ძალაუფლება? ესაა ოლიგარქის ბუნება, პირადზე მაღლა სახელმწიფო ინტერესის დაყენება უჭირთ. ტიპმა ღირებულებებს დაარტყა, დემოკრატიის შერყევა გადაწყვიტა, დანგრევა და ჩამოშლა და პრაქტიკულად რუსეთად გადაკეთება ამერიკის არსებული დემოკრატიის. კი, თქვენო უდიდებულესობა, თქვენც უნდა განიკურნოთ. ტრამპი ვერა, მაგრამ ღარიბა დაიბრუნა. ტრამპი არის სირია, ამათ რო ელაპარაკება. ქართველი აგრესიული ტრამპისტებისგან გავწმინდე ფრენდლისტი, რომლებიც მწყევლიდნენ ტრამპზე ჩემი ტექსტების გამო და ჩემს არხზე 1000 გვარ სიბინძურეს წერდნენ. ფაქტობრივად დამთავრდა არჩევნები. დემოკრატებმა სენატში უმრავლესობა შეინარჩუნეს. წარმომადგენელთა პალატაში როგორც არ უნდა იყოს, საბოლოო შედეგები რესპუბლიკელებმა მინიმალური უპირატესობით გაიმარჯვეს. ნაცვლად ტრიუმფისა, როგორც ამას პროგნოზირებდნენ. გაჭირვებულ კაცს ქვა აღმართში მიეწიაო, ისია ქოცების საქმე. ქოცების ჟღალი მიმინოც მოძალადე არ ყოფილა. ნაფიცმა მსაჯულებმა დონალდ ტრამპი დამნაშავედ ცნეს. და ეს კაცი ამერიკის პრეზიდენტი იყო. ვინ თქვა, რომ ტრამპი იდიოტი არაა? ვინ დაამტკიცა ეს? შეიძლება რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკა უფრო მოგწონდეს, მაგრამ ტრამპი როგორ უნდა მოგწონდეს? მორჩა, დემოკრატიამ გაიმარჯვა, ცივილიზებული სამყარო გადარჩა. ტრამპი კი დემოკრატიის ის შეცდომაა, რომელიც ხდება ხოლმე, რადგან დემოკრატია სულაც არაა მმართველობის საუკეთესო ფორმა, ოღონდ მასზე უკეთესი ჯერ არავის გამოუგონია. რაღაც ასეთი თქვა ჩერჩილმა. შეგვიძლია ოფიციალურად თქვათ, რომ გამორჩეული მთლიანობის ადამიანი ვიცე-პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგი პრეზიდენტია. ღმერთმა დალოცოს ამერიკა, დემოკრატია მუშაობს. მსოფლიო უბრუნდება კანონზომიერებას. მალე საქართველოშიც. ტრამპი დასრულდა, მაგრამ დასრულდა ტრამპიზმი, დასრულდა რადიკალიზმი. ხათუნა ხოფერიას, ირაკლი გოგავას და სხვა ქოცების ჟღალ მიმინოს დონალდ ტრამპს ბრალს დღეს ოფიციალურად წარუდგენენ. თითო კლოუნი არც ერთ ქვეყანას არ აკლია. ეს არ უნდა შერჩეს ტრამპს, ჯარი დგას კაპიტოლიუმში. ტუტუცი ტრამპი, იქნებ ყველამ გაიგოს პოპულისტი, ტუტრუცანა, კრეტინული მილიონერი, რა საშიშია ხელისუფლებაში. ტრამპი ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში პირველი პრეზიდენტი იქნება, რომელსაც სამართლებრივი პასუხისმგებლობა არ ასწდება ოვალური ოფისის დატოვების შემდეგ. ერთი თამარჯვანი არ დახატავდა ტრამპს. ტეოდორ დრაიზერი არ ვიცი და დონალდ ტრამპი ნამდვილად ამერიკული ტრაგედიაა. თვალსვადევნებ არც მეტი არც ნაკლები სახელმწიფო გადატრიალების და ხელისუფლების უზურპაციის მცდელობას. არც მეტი არც ნაკლები ამერიკის შეერთებულ შტატებში. არ მჯერა ამას რომ ვწერ. დონალდ ტრამპის დისკრედიტაციას დაბალდა ხშირ შემთხვევაში ურეიტინგო პოლიტიკოსები არა მხოლოდ სოციალურ ქსელებში, არამედ ოპოზიციური ტელევიზიების მეშვეობითაც ცდილობდნენ. მათ შორის მიხეილ სააკაშვილი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ტრამპის ინაუგურაციაზე არც კი მიუშვეს, ყოფილ პრეზიდენტთან მოჩვენებითი მეგობრობით ამაყობს, თუმცა სულ ცოტა ხნის წინ ამტკიცებდა, რომ ის ჩვეულებრივი ოლიგარქი იყო. გამოჩნდა ის, რომ მაინც რაღაც ოლიგარქიული ინსტინქტები ტრამპს ასეთი არის ოლიგარქის ბუნება. არ გასწორდება ზაღლის კუდი. არსებობს ყალბი ამერიკაც. ეს დონალდ ტრამპია. სოფლიო მასხარას ეძახდნენ წლების განმავლობაში, მაგრამ ეს კლოუნი ბოროტი კლოუნი აღმოჩნდა. ამერიკა, რომელსაც მართავდა ტრამპი,
იყო გამანადგურებელი ჩემი სამშობლოსთვის. დონალდ ტრამპი დასრულდა როგორც პრეზიდენტი და როგორც პოლიტიკოსი, მაგრამ ქვეყანას წინ 13 ურთულესი დღე ელის, რადგან ისეთი მთავარსარდლის დატოვება თეთრ სახლში, რომელმაც ბრბო შეუსია კაპიტოლიუმს, ამერიკული დემოკრატიის სიმბოლოს, შესაძლოა ძალიან სახიფათო აღმოჩნდეს, ამბობენ ანალიტიკოსები. რადგან ტრამპის მიერ წაქეზებულმა, ეგრეთ წოდებულმა პატრიოტებმა თუ შიდა ტერორისტებმა, როგორც ამას დღეს მთელი დღე CNN-ი ამბობდა, ამერიკაში ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარების 220 წლიანი ტრადიცია დაარღვია. გააკეთა პუტინთან ძალიან ახლო ურთიერთობაში მყოფმა ამერიკის პრეზიდენტმა არ უკადრია ამ ქვეყნის არც ერთი სახელმწიფოს მეტაურს საუკუნეების განმავლობაში. იმედია ხვალინდელი დღე ამერიკისთვის, მთელი მსოფლიოსთვის იქნება უკეთესი, ხოლო პოლიტიკა დარჩება ოლიგარქიის გარეშე. ძალადობა მიუღებელია ნებისმიერ შემთხვევაში, მეორე რომ დემოკრატიული ინსტიტუციები უნდა ვაშენოთ და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი ამომრჩევლებმაც გონივრულად გადავწყვიტოთ ხოლმე ჩვენი არჩევანი, რომ არ დაუშვათ ხელისუფლებაში ოდიოზური და გაუწონასწორებელი პიროვნებები, როგორც სამწუხაროდ ბატონი ტრამპი აღმოჩნდა. მთავარი უშიშროების და უსაფრთხოების გამოწვევა ამერიკის შეერთებული შტატებისთვის არის სწორედ თავდაცვა, რომ დემოკრატიული პროცესის ბოროტად გამოყენება ამერიკის ინტერესების წინააღმდეგ ვეღარასოდეს ვეღარ მოახერხოს ვერავინ და მათ შორის რუსეთმა, რაც ვერ გაითვალისწინა რუსეთმა და რატო დასრულდა საბოლოოდ ფიასკოთი მისი ეს პოლიტიკური პროექტი, არის ის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს უძლიერესი სახელმწიფო ინსტიტუტები. დღეს დონალდ ტრამპი ოპოზიციისთვის დასავლეთის უსაფრთხოების ფლაგმანია და საკუთარი ნეგატიური და შეურაცხმყოფელი განცხადებები არც კი ახსოვთ. მეტიც ამტკიცებენ თითქოს ტყუილია, რომ წლების განმავლობაში ტრამპის დისკრედიტაციას ცდილობდნენ. დონალდ ტრამპი არის ძლიერი ამერიკის და უკრაინის და დასავლეთის ერთობლივი გამარჯვების ფლაგმანი. ტრამპი არის და რესპუბლიკური პარტია, ასევე დემოკრატები არიან ჩვენი ძალიან ახლო მეგობრები. მათთან ერთად, მათი მხარდაჭერით საქართველო აუცილებლად იქნება ძლიერი ერთიანი. არავითარი ცვლილება არ არის. ერთი კვირის წინ მიხეილ სააკაშვილი აკებდა ტრამპს. ოპოზიცია ტრამპს აკრიტიკებდა, არა ასორი. მიხეილ სააკაშვილი ტრამპს, ასე ვთქვათ, აკებდა ერთი თვის წინ. რადიკალების სახეცვლილება არ უყვირს პრემიერ-მინისტრს ირაკლი კობახიძის განცხადებით, მას შემდეგ რაც წინასაარჩევნო რბოლაში დონალდ ტრამპი დაწინაურდა, რადიკალებმა რიტორიკა შეცვალეს და წარსულის დავიწყებას ცდილობენ, რის საშუალებასაც მათ არავინ მისცემს. ოპოზიცია არამხოლოდ აკრიტიკებდა ტრამპს, გახსოვთ როგორი უხეში, შეურაცხყოფელი ტერმინებით მოიხსენიებდნენ ამერიკის ყოფილ პრეზიდენტს. დღეს მათი რიტორიკა შეიცვალა იმის გამო, რომ მათი გათვლებით ტრამპი დიდი ალბათობით იგებს არჩევნებს. თუმცა ვერავინ ვერ დაიწყებს ბუნებრივია იმ უხეშ რიტორიკას, რომელსაც ისინი იყენებდნენ წლების განმავლობაში. საპარლამენტო უმრავლესობაში ხაზს უსვამენ, რომ ოპოზიციასა და არასამთავრობო სექტორის ნაწილს ღირებულებები არ გააჩნია, რაც რიტორიკის საკუთარი ინტერესების სასარგებლოდ სისტემატიურ ცვლაში კარგად იკვეთება. მმართველ გუნდში ოპონენტებს წარსულ განცხადებებს ახსენებენ და ამბობენ, რომ რადიკალები შტატების მომავალ პრეზიდენტთან ურთიერთობის დალაგებას უშედეგოდ ცდილობენ, რადგან მათი წარსული პოზიციები ყველასთვის ცნობილია და ამის დავიწყების საშუალებას არ მისცემენ. ძალიან საინტერესო არის ტრამპის მიმართ ოპოზიციის შეცვლილი რიტორიკა, მათ შორის ნიკა გვარამი არის ამ ძალიან ნათელი მაგალითი. ამ ადამიანს არაერთხელ დაუდასტურებია, რომ მას არანაირი რაღაც პრინციპები ან რაღაც პოლიტიკური ღერძი არ გააჩნია, თუმდაც სალომე ზურაბიშვილის შემთხვევაში ეთყობა თან განსაკუთრებული რაღაც ტოლვა აქვს პრეზიდენტები ლანძღოს და შემდგომ აქოს. ახლა რაც კიდევ უფრო გადაიხარა შანსები, რომ ტრამპი იქნება და გახდება ამერიკის პრეზიდენტი, ოპოზიციამ რადიკალურად შემოატრიალა თავისი ლანძღოს ასე ვთქვათ რაკურსი, ქართული ოპოზიცია, რომელიც არის ქაოსის, ომის და დესტრუქციის წყარო, წარმოუდგენელი არის, რომ რომელიმე პასუხისმგებლიან უცხოელ ლიდერთან შეძლოს თავისი ურთიერთობების დალაგება. თქვენ გახსოვთ, ხო? ბატონი გვარამია რას გაქიოდა თავისი ეთერებიდან, რომ აი ტრამპის მოსვლა ეს იყო რუსეთის პუტინის ხაზის გაგრძელება, პუტინის მოკავშირეობა, ეს იყო დამღუპელი ბოკუჩავა ხოც რომელიც არის. ნაცების თავმჯდომარე რო გახდა და ეხლა კონგრესს დაესწრო რესპუბლიკელების. ბოკუჩავა რას ამბობდა? დემოკრატი ბაიდენის გამარჯვება, ეს არისო ახალი მესიჯი, რომ ტრამპის მიერ გზააცდენილი ამერიკას სწორ რელსებს დაუბრუნდება. ამათ სახეცვლილება ნახეთ განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც აი ეს ტერაქტი რაც მოუწყვეს ტრამპს და გადარჩა. იმის შემდეგ მეორე დღესვე, აბა დააკვირდით.
შეცვალეს ბოკუ გაუშვეს აფრინეს იქ ხო იცი ბილეს თუ აიღებ თქვენ შეგიძლიათ დაესწროთ იმ კონგრესს უბრალოდ $700 თემა და $700 იყიდა ბილეთი და იქ წამოასკუპეს მე კორიდორში გაასეირნეს აი ამათი ორმაგი სტანდარტი და ეს ეხა ამათ რატო გონიათ რომ ქართულ ხალხს არ ახსოვს ამათი დამოკიდებულება ტრამპის მიმართ ყველაფერი ახსოვთ ჩვენ შევახსენებთ როგორი უსამშობლო უპრინციპოები ხართ როგორი აი უნამუსოები ხართ ამას ყველაფერს ვეთქვით არ გაგიტარებთ რადიკალების ყველა პოლიტიკური ნაბიჯიდან იკვეთება, რომ მათ მიზანს არათუ ვინმეს მხარდაჭერა, არამედ საკუთარი ინტერესების ლობირება წარმოადგენს. ხელისუფლებაში მოსვლის გამო კი ვის დაუჭერენ მხარს, მნიშვნელობა არ აქვს.